Salome Zurabishvili, საქართველოს გზის პარტიიდან, ახალციხის მერობის კანდიდატმა გოჩა ათოშვილმა წინასაარჩევნო შეხვედრები ოფიციალურად დღეს, 29 მაისს დაიწყო. Მერობის კანდიდატი ზარზმელის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. Ამურჩევოს პირდებით, სუფთა, ნამუსიან დამოკიდებულებას, მადამი, ქვეყნისადმი, ახალციხისადმი და პირდებით რომ ყველა საქმეს გააკეთებს კვალიფიციური ადამიანი და არა კვალიფიციური უცოდინარი და საეჭო წარსულის მქონე ადამიანი. Წყალგაყვანილობის მოძველებული სისტემა, დასუფთავება, გზების მოასფალტება, ეს იმ პრობლემების ჩამონათვალია, რის მოგვარებაც მერობის კანდიდატს ადგილობრივებმა სთხოვეს. გზა არა გვაქვს, წყალი როცა უნდა მაშინ მოუშვებენ, როცა უნდა დაკეტავენ, ადრე ყავდა წყალს, რომელიც შვა ბერიკაცი, იყო ძალიან კარგად უშვებდა. Am văzut că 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 Gocha Atoshvili ადგილობრივებს დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში მათი პრობლემების მოგვარებაზე იზრუნებს.